მოგესალმებით მეგობრებო, ვაგრძელებთ C# შესწავლას და ვაგრძელებთ საუბარს დელეგატების შესახებ. ჩვენ წინა ვიდეოში განვიხილეთ ანონიმური მეთოდები, რომლებიც თავისუფლად ძალიან მჭიდროდ იყვნენ დაკავშირებული დელეგატებთან და ისიც ვნახეთ. და ნახეთ თუ როგორ უნდა გამოვიძახოთ ისინი, როგორ უნდა გადავცეთ მეთოდი ანონიმურად. მაგრამ მე წინა ლექციაზე ვახსენე ისიც, რომ იმისათვის რომ გადავცეთ ანონიმური მეთოდები, არსებობს უფრო გამარტივებული ჩანაწერი, ხო? და დღეს განვიხილავთ სწორედ აი ამ ჩანაწერს და ვისაუბრებთ იმის შესახებ თუ რა არის ლამბდა. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, გთხოვთ რომ გამოიწეროთ არხი და დაალაიქოთ ვიდეოები, რათა არხი გახდეს უფრო მეტად პოპულარული. მოდი დავიწყოთ პირდაპირ და ჩვენ ეკრანზე ვხედავთ მაგალითს, სადაც დაწერილი არის რაღაცა დელეგატები, რომლებიც ჩვენ წინა მაგალითში გამოვიყენეთ, ეს არის notification delegate და operation delegate, ხო? notification delegate იღებს რაღაცა strings და აბრუნებს voids და operation delegate იღებს ორცალ ints და აბრუნებს ints. ეხლა დავწერ როგორ უნდა გადავცეთ ეს მეთოდი, ეს ამ დელეგატებს მეთოდები ანონიმურად, რათა გავიხსენოთ თან ყველაფერთან ერთად გავიხსენოთ ის, რაც ვილაპარაკეთ წინა გაკვეთილზე. პირველ რიგში შევქმნი აი ამ მეთოდების რაღაცა ცვლაც, მაგალითად შევქმნათ operation delegate. პირველი განვიხილოთ ეს. შევქმნათ operation delegate, დავარქვათ რაღაც სახელი და ეს უდრიდეს delegate-ს, რომელიც იღებს ორცალ ints, ან რაღაცა int x და int y-ს მაგალითად და დავუშვათ დააბრუნოს ამათი ჯამი, ხო? return x + y. ეს არის მეთოდის გადაცემა ანონიმურად. აღარ გავიმეორებ რა არის ეს ანონიმური მეთოდი, თუ ვინმე ვერ ხვდება ხა ეს რა ჩანაწერია, უყურეთ წინა ვიდეოს და იმის წინა ვიდეოს. რადგან ეს რამდენიმე ვიდეო, ერთი სერია, ასე ვთქვათ, წარმოიდგინეთ და ერთმანეთთან ძალიან მჭიდროდ არიან დაკავშირებული, ამიტომ ყველა ვიდეო უნდა გქონდეს ნანახი ეს მიყოლებით, იმისთვის რომ გაიგოთ აქ რა წერია. ხო, ახლა მოდი გამოვიძახოთ ეს operation delegate, გადავცეთ ორი მნიშვნელობა, მაგალითად გადავცეთ 2-იანი და 5-იანი და აი ამის შედეგი დავიმახსოვროთ რაღაცა int result-ში და შემდეგ ეს result-ი დავაბეჭდოთ. ეს წინაზე გავაკეთეთ და დავინახოთ რომ შედეგად გამოვიდა 7-იანი. შეაჯამა ეს ორი რიცხვი. კარგი, ეხლა ეს ჩანაწერი ძალიან კარგია, ყველაფერი მუშაობს და შეგიძლიათ რეალურად ესეც წეროთ. მაგრამ როგორც წესი, ესე არ ვწერთ ხოლმე, დელეგატებს როცა ვიყენებთ და გადავცემთ რაღაცებს, წერთ უფრო დახვეწილად, უფრო მარტივად და ამისთვის ვიყენებთ lambda-ს. ეს lambda არის ოპერატორი, რომელიც ასე ვთქვათ არსებობს და გამოიყენება ესეთი სიტუაციებისთვისაც C#-ენაში, როგორც აი ჩვენ იმისათვის რომ დაიხვეწოს აი ეს ჩანაწერი და მოდი ახლა ეს ჩანაწერი უფრო გავამარტივოთ და გავთალოთ, ასე ვთქვათ, რაღაცები შემოვათალოთ და ვნახოთ როგორ იქნება. პირველ რიგში ახლა ეს იყოს პირველი ვარიანტი. ამასაც დავტოვებ, რომ სტადიები ნახოთ განვითარების, როგორ ვითარდება და როგორ მარტივდება ეს ჩანაწერი. ეს იყოს პირველი ვარიანტი. ესეთია კლასიკური ჩანაწერი ანონიმური მეთოდისა C#-ში, მაგრამ ამის შემდეგ ასე ვთქვათ, აი კოდის გაუმჯობესების და გამარტივების მიზნით მოიგონეს სხვადასხვა ვარიანტები. როგორ უნდა დაეხვეწათ ეს კოდი ისე, რომ ყოფილიყო უფრო პრინციპში უფრო მარტივი და გასაგები, ხო? ამისათვის პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, ეს არის ის, რომ დელეგატი, სიტყვა დელეგატი, რომელიც აქ თავში წერია, ეს სიტყვა უნდა მოვაშოროთ. იმიტომ რომ ყოველ ჯერზე ესე დელეგატის წერა, ყოველი ფუნქციისა ესე გადაცემა, რომ წინ ეწეროს delegate, რაღაცა ის არ არის რა მაინც და მაინც ლამაზი, ესე მიიჩნიეს ის ვინც ამ ენის განვითარებაზე მუშაობდა და პრინციპში მართლებიც იყვნენ. ამიტომ ეს delegate ამ delegate-ის დაწერა ყოველ ჯერზე საჭირო აღარ არის. შემდეგ იმის რომ ეხლა ეს უბრალოდ რომ მოუშაო delegate, ეს ცხადია ესე ვერ იმუშავებს, ხო, გააწითლებს. ამიტომ დადგა საჭიროება იმისა, რომ ეს delegate რაღაცნაირად ჩაენაცვლებინათ ისეთი ოპერატორით, რომელიც
რომელსაც გამოიყენებდნენ ამის მაგივრად, ხო? და ამისთვის არის ესეთი ოპერატორი, ანუ ისმება ტოლობის ნიშანი და მეტობა. აი ამას ეძახიან ლამბდა ოპერატორს. აი ეს არის ლამბდა ოპერატორი. და მოკლედ გადაწყვიტეს, რომ აი ეს დელეგატი, ეს სიტყვა თვითონ რაც წერია დელეგატი, ჩაენაცვლებინათ აი ამ ლამბდა ოპერატორით. ამიტომ აი ეს სიტყვა დელეგატი უბრალოდ ამოვარდება და წაიშლება. ნუ ეხლა ის თუ წაიშლება, ხედავთ რომ გაწითლდება და აქ უნდა ამის მაგივრად ჩაჯდეს რამენაირად ეს ლამბდა ოპერატორი. ეს ლამბდა ოპერატორი რო ჩაჯდეს, აი ეს სამ უნდა ჩაჯდეს, ან თავში ვერ ჩავაჯენთ, ხო? იმიტომ რომ სხვა დატვირთვით გამოიყენება. არამედ ეს ლამბდა უნდა ჩაჯდეს აი აქ შუაში. ანუ გადასაცემ არგუმენტებსა და შესასრულებელ კოდით შესასრულებელ ნაწილს შორის. ანუ ფიგურულ ფრჩხილებში რაც არის იმასსა და აი ამ რგვალ ფრჩხილებში რაც არის იმას შორის. ამიტომ აი აქ დაიწერება ეს ნიშანი ლამბდა და ეხლა ხედავთ რომ ყველაფერი დამშვიდა და დაწყნარდა. ანუ ეს სიტყვა დელეგატი წარმოიდგინეთ რომ ჩაენაცვლა სიტყვა დელეგატს ჩაენაცვლა ეს ოპერატორი. ამის შემდეგ კიდევ უფრო გამარტივდა ეს ჩანაწერი, რაც გულისხმობს შემდეგში რომ ეს ამ x და y-ს, რომელსაც ჩვენ მარცხნივ აი აქ რაღაც პარამეტრებს ვანიჭებთ, აი ეს int-ის დაწერა საერთოდ არ სჭირდება. ანუ აი ამ int-ები რომც არ ეწეროს, პრობლემა არ არის. ანუ ეს ტიპი რა ტიპი ის მონაცემსაც ვაზრობ, ტიპის მითითება ცხადად უკვე აღარ არის საჭირო. რატო აღარ არის საჭირო? იმიტომ რომ აი ეს operation delegate, რომელზეც ჩვენ მუშაობთ და სადაც ვინახავთ აი ამ ანონიმურ ფუნქციას, ხო, ანონიმურ მეთოდს, ისედაც იცის იმან, რომ int-ებს მიიღებს და int-ის გარდა სხვა პარამეტრს ვერ მიიღებს. და უშუალოდ თუ აი აქ მივცემ doubles დავინახავთ რომ გაწითლდება ისედაც, იმიტომ რომ ეხლა შეცდომით გადავეცი პარამეტრი, ხო? მონაცემთა ტიპი უბრალოდ. ამიტომ აი ეს int-ები აი აქედან ამოვარდებიან. ეს int-ების ჩაწერაც აღარ არის საჭირო. ეხლა კარგი, ეხლა გადავიდეთ მარჯვენა მხარეს რა ხდება. აქ ვაბრუნებთ x + y-ს, ანუ აი ამ ორი გადაცემული მნიშვნელობის ჯამს. აი ამ return-ის დაწერა და წინ უწევს return-ს, ხო? მაგრამ აი return-ის დაწერაც აღარ არის საჭირო. აღარ არის საჭირო, იმიტომ რომ ამ operation delegate-მა აი ამან, რომელსაც აი აქ ვიყენებთ, ისედაც იცის, რომ ამან უნდა დააბრუნოს რაღაცა int-ი. ამან რომ int-ი დააბრუნოს, საიდან უნდა აიღოს ეს int-ი? აი ამ გადმოცემული ფუნქციის მუშაობის შედეგად, ხო ესეა? ამიტომ აი ამ გადმოცემულ ფუნქციას აი აქ return-ი ეწერება თუ არ ეწერება, მაგას საერთოდ არ აქვს აი ახლა ამისთვის მნიშვნელობა, იმიტომ რომ ამ delegate-მა ისედაც იცის, რომ int-ი უნდა დააბრუნოს. ამიტომ აი აქ იგულისხმება ისედაც, რომ აი ეს ფუნქცია მთლიანად აბრუნებს int-ს. სხვანაირად ფიზიკურად ვერ იმუშავებს ეს ფუნქცია, იმიტომ რომ ამოვარდება error-ი. ამიტომ აი ეს return-იც ამოვაგდოთ. ხო, ნუ ამოვაგდეთ ეს return-იც, ეხლა გააწითლა. მაგრამ ამას არ მიაქციოთ ყურადღება, იმიტომ რომ რადგან ეს ფუნქცია არის ერთხაზიანი, ანუ სულ ერთი ოპერაცია სრულდება და ისმევა წერტილმძიმე, ხო ესეა? აქედან გამომდინარე ეს ფუნქცია, რადგან ერთხაზიანია, შეგვიძლია ჩავწეროთ აი ამ ფიგურული ფრჩხილების გარეშე. ამიტომ ეს ფიგურული ფრჩხილებიც ამოვარდება. რადგან ამოვარდება ეს ფიგურული ფრჩხილები, დავინახავთ რომ აი აქ უბრალოდ წერია x + y და 2-ც არის წერტილმძიმე. პრინციპში შეგვიძლია ეს 2-ც არის წერტილმძიმე ეწეროს, მაგრამ რაში გვჭირდება 2-ც არის წერტილმძიმე, როცა შეიძლება რომ 1 წერტილმძიმეც ეწეროს, ხო? ანუ შეცდომა ახლა რო გავუშვა, შეცდომა არ იქნება. მაგრამ რაღაცა ლამაზიც არ არის, რა თქმა უნდა 2 წერტილმძიმე. ამიტომ ავდგები და ამასაც წავშლი. შედეგად ვიღებთ აი ესეთი საბოლოო სახე ექნება აი ჩვენმა ლამბდა ოპერატორმა ფაქტიურად მთლიანად გათალა და გაპარსა ეს ჩვენი ფუნქცია და მივიღეთ აი ესეთი ძალიან მოკლე, კომპაქტური და ესეთი ლაკონური ჩანაწერი, ხო? და თუ გავუშვებთ ახლა ამ ჩვენ პროგრამას, დავინახავთ რომ ეს ჩვეულებრივად დააბრუნებს 205-იანს, 205-იანის ჯამს, ანუ 7-ს. და ნებისმიერი მეთოდი შემიძლია ესე ანონიმურად გადავცე აი ამ ჩემ დელეგატს. ანუ პრინციპულად აი ამ დელეგატის მუშაობის არც ანონიმური მუშაობის პრინციპი იცვლება, ახლა არც დელეგატის მუშაობის პრინციპი, ანუ არაფერი არ იცვლება გარდა ერთისა. იცვლება მხოლოდ ფორმა. ანუ რა ფორმით მოხდება აი ამ იმის კოდის ჩაწერა, ხო?
და იმის რომ გაგიადულდეთ წაკითხვა, შეგვიძლია წაიკითხოთ ესე რომ აი ეს გადაცემული პარამეტრები x-ი და y-ი გადადის აი ამ მოქმედებაში, ანუ x + y-ში. ანუ რაღაცა ლოგიკის გადასვლა ხდება აი აქ შუაში, აი ამ ლამბდა ოპერატორის გამოყენებით. ხო, ახლა შემიძლია ეს operation delegate პლუს უდრისით კიდე ერთი რაღაცა მეთოდი გადავწე ანონიმურად, ხო? და ამას გავაკეთებ ესე იგივე რაღაცა საერთაშორისოდ x-ი y-ი სიტყვაზე შეგიძლიათ სხვა ასოები გამოიყენოთ გადადის x-ი გამრავლებული y-ზე. და ეს უკვე მოგცემს ამათ იმას ნამრავლს, ანუ 10-იანს. თუ გავუშვებთ, მივიღებთ შედეგად 10-იანს. ხო, თავიდან ცოტა შეიძლება არ მოგეწონთ ეს ჩანაწერი, მაგრამ თქვენ თუნდაც ხედავთ როგორი ეფექტურია, ხო? ანუ ერთ ხაზშიც არა, ძალიან მოკლე ხაზში შემიძლია მთელი იმხელა კოდი დავწერო, ხო? როგორც დავწერთ, შეადარეთ პირველად როგორ დავწერეთ, როცა ხსნით დელეგატებს და ეს ჩანაწერი, ანუ საიდან დავიწყეთ და სად მოვედით. ამიტომ ეს ძალიან გამოყენებადი ინსტრუმენტია, ეს ლამბდა, ხო? ხო, ახლა მოდი ეს კოდი დავაკომენტაროთ მთლიანად და ვნახოთ სხვა მეთოდის შემთხვევაში, რომელიც სხვა პარამეტრებს იღებს და სხვა პარამეტრებს აბრუნებს, როგორ უნდა გადავცეთ ეს მეთოდები ლამბდად. ნუ notification delegate გამოვიყენოთ ისე. notification delegate უდრიდეს notification delegate-ის რაღაც ტიპი შევქმნათ და ეს გავუტოლოთ შემდეგ მნიშვნელობას. ხო, ანუ ეს უნდა იღებდეს რაღაცა strings და უნდა აბრუნებდეს voids. ამიტომ დავსვავ აი აქ ფრჩხილებს და გადავცემ რაღაცა ტექსტი, ხო? სიტყვაზე რაღაც სახელს გადავცემ ტექსტ ეწეროს. string-ის დაწერა აღარ არის საჭირო, იმიტომ რომ ჩვენ ისედაც ვიცით, რომ ეს notification delegate იღებს strings, string ტიპის მონაცემს. და დავწერო ეს ტექსტი პირდაპირ გადადის, ანუ ლამბდა ოპერატორით რაღაცა ლოგიკაში, ხო, რაღაცას აკეთებს. ნუ ამ შემთხვევაში ბეჭდავდეს კონსოლში რაღაცა ინფორმაციას, ეს ჩვენი notification, ეს ჩვენი ეს ანონიმური მეთოდი, ხო? ნუ კონსოლში ბეჭდვა ხდება console write line-ით, ეს არის ერთხაზიანი ფუნქცია, ამიტომ ფიგურული ფრჩხილების დაწერა აღარ მჭირდება. ამიტომ console write line დავწეროთ ეგრევე და კონსოლში დავაბეჭდნოთ აი ეს ტექსტი, ხო, რასაც გადმოგცემენ აი აქ. ხო, ეხლა კიდე ერთი. ანუ აქ უწერი ამ ტექსტ ფრჩხილები, ხო, ანუ მრგვალ ფრჩხილებში ზის ეს ჩვენი ტექსტი. აი აქ. მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ეს ჩვენი notification delegate იღებს მარტო ერთ პარამეტრს, ანუ string text, მხოლოდ ამას და არა ჩამონათვალს, როგორც ქვევით. ანუ ეს ქვედა მეთოდი, ქვედა delegate იღებდა x და y-ს, ხო? შეუძლია კიდე სხვა ბევრი ისინი მიიღოს x-ი, y-ი და ასე შემდეგ. იმ შემთხვევაში თუ ეს იღებს მარტო ერთსალ პარამეტრს და არა მრავალს, აი ეს მრგვალი ფრჩხილები შეგვიძლია საერთოდ წაუშალოთ აი ამ ტექსტს. და ჩვეულებრივად იმუშავებს. თუ გვინდა რომ რამდენიმე პარამეტრი აიღოს ამ ძიმით გამოყოფილი და ჩამონათვალი გააკეთოს, მხოლოდ იმ შემთხვევაში უწერთ მრგვალ ფრჩხილებს. სხვა შემთხვევაში არა. ამიტომ აი ესეთი ჩანაწერი გამოვა, რომ აი ეს notification delegate უდრის ტექსტი გადადის რაღაცა მოქმედებაში, ანუ console write line-ში. და თუ ახლა გამოვიძახებ notification delegate-ს ქვევით და გადავცემ ნებისმიერ ტექსტს, მაგალითად hello world და გავუშვებ და ვინახავ რომ დაიბეჭდება hello world. ხო, იგივე რაღაცა შემიძლია გავაკეთო ფაილში ჩაწერას, ხო? ჩვენ წინასაც ნახეთ ფაილში ჩაწერა. ამიტომ დავწეროთ აი ამას, აი ამ notification delegate-ს პლუს უდრისით ფელდგები და მივანიჭებ, როგორც ზევით მივანიჭე. პლუს უდრის ოპერატორის გამოყენებით მივანიჭებ ფაილში ჩაწერას, ხო? ანუ ტექსტი, რაღაც ტექსტი გადადის რაღაცა file write all text მეთოდში, ხო ესეა? და ეს ელოდება ჩვენგან ორ პარამეტრს, ნუ paths და context-ს, ამიტომ აქ როგორც წინაზე ვქენით new folder-ის მისამართს ცალკე სადღაც string-ში დავიმახსოვრებ, აი ესე string path-ი უდრიდეს აი ამ string და ნუ file write all text-ში გადავცეთ path-ი, ანუ ეს გზა და ტექსტი, ხო, რაღაცა ტექსტი, ანუ ეს რა ტექსტი ჩემო. ხო, ეხლა ეს ცოტა ზევით რომ მიწერია, ეს არ მომწონს. ამიტომ
რადგან ეს ერთი მეთოდი არის, ჯობია ეს რაღაცა გვერდ-გვერდ ეწეროს და უფრო კომპაქტურ ჩანაწერია. მიუხედავად იმისა, რომ ანონიმურად გადავცემ. და შემიძლია ეს ფესი რაღაც ზევით ჩავწერო და ეს ქვევით. ეს მთელი მეთოდის ლოგიკა ქვევით, ხო? ამიტომ ეს ჩამოვიტანოთ ახლა აი მის გვერდზე დავწერ. მაგრამ რადგან ეს მეთოდი უკვე გამოდის ორხაზიანი და არა ერთხაზიანი, აი მე დამჭირდება ფიგურული ფრჩხილები რომ გავხსნა აი ჩემი მეთოდისთვის. ამიტომ აი აქ გავხსნი ფიგურულ ფრჩხილებს და აი ორივე ჩანაწერს, აი ორივე ხაზს შევიტან აი ფიგურულ ფრჩხილებში. და ეს უკვე რაღაცა შეკრული იქნება ეს მთლიანობად, ხო? და გასაგებია, ხო, რაღაც ტექსტი გადადის აი ამ ლოგიკაში. და თუ ეხლა გავუშვებ, დავინახო რომ კონსოლშიც დაბეჭდავს hello world და ლოგერშიც აიგერ შემიქმნის ფაილს და იქაც ეწერება ტექსტი hello world-ია. ხო, ესე ჩაიწერებოდა ეს მეთოდი, ხო, რომელიც იღებს strings და ბრუნებს voids. და ესეც ვნახეთ, ხო, როგორ დამოკლდა ჩვენს პირველ კოდთან შედარებით ეს ჩანაწერი. ხო, ესეც დავაკომენტაროთ ახლა და კიდე როგორი მეთოდები არსებობენ. ბევრი მეთოდები არსებობენ და ჩვენ აი ამ lambdas და აი ამ დელეგატებს კიდე ერთხელ მოუბრუნდებით, როცა კოლექციებს გავივლით. გეგმაში ესე მაქვს, რომ კოლექციების პარალელურად ამ თემებს კიდე ერთხელ მოუბრუნდე. ეხლა უბრალოდ განახებთ საჭიროებას და მე უფრო გამოყენების თვალსაზრისით მოუბრუნდეთ რაღაც კოლექციებიდან რაღაც ისინი ჩავატაროთ ოპერაციები და უფრო გაგვიჯდება, ხო? და პლუს ამას დავუმატოთ კიდე ჯენერიკები, ხო, რომლებიც გავიარეთ ჩვენ უკვე ჯენერიკები და გამოყენებაში ვნახოთ ასე თქვა და ესენი ერთად შევკრათ ეს ცოდნა, რაც დავიგროვეთ. ხო, ახლა კიდე როგორი მეთოდები არსებობენ. ხო, კიდე არსებობენ ისეთი მეთოდები, რომლებიც პარამეტრებს საერთოდ არ იღებენ, ხო ესეა. და უფრო მეტიც, ხო, არსებობენ ისეთი მეთოდებიც, რომლებიც თან არაფერს არ იღებენ, თან აბრუნებენ voids. მოდი განვიხილოთ ახლა ეს სიტუაციები და ესეთი მეთოდებიც შეგვიძლია ჩვეულებრივად მათ შესაბამის დელეგატებში შევინახოთ. და ახლა განვიხილოთ ეს სიტუაციები, როგორ იქნება ამათი გამოყენება და lambda-თი ამათი ჩაწერა. ხო, ჯერ შევქმნათ შესაბამისი დელეგატი. დავუშვათ შევქმნათ რაღაცა delegate void რაღაცა hello delegate. და ამან არ მიიღოს არაფერი პარამეტრი, არა, უბრალოდ გქონდეს ფრჩხილები. შევქმნათ ახლა ამის ცვლადი hello delegate, რაღაც სახელი ერქვას, იგივე და ამას მივანიჭოთ ანონიმური მეთოდი, ოღონდ ჩაწერილი lambda-თი. იმისთვის რომ ჩავწეროთ ეს ანონიმური მეთოდი, ისეთი ასე ვთქვათ დელეგატი, რომელიც არაფერს არ იღებს, პარამეტრად უბრალოდ იმის რო გადავცეთ ესეთი მეთოდი, უბრალოდ დავსვათ ორ ცალ ფრჩხილს, ბრვალ ფრჩხილებს და დავტოვებთ ესე როგორც არის. ამის შემდეგ დავსვათ lambda ოპერატორს და უკვე გამოვიძახებთ შესაბამის ქმედებას, რომელიც უნდა განხორციელდეს ამ მეთოდის მუშაობის შედეგად. რადგან ეს მეთოდი არ აბრუნებს voids, ანუ არ აბრუნებს არაფერს, ამიტომ მოდი დავწეროთ უბრალოდ console writeline და ტექსტი hello. ხო, ესე გადაიცემა ანონიმური მეთოდი lambda-თი, იმ შემთხვევაში თუ ეს მეთოდი არ იღებს არაფერ პარამეტრს. ხო, ნუ ახლა მოდი შევქმნათ ავდგეთ და პირდაპირ ამას დავაკოპირებ აი ამ მთლიან ობიექტს, რომელიც შევქმნით hello delegate 1-ს და გადავარქმევ სახელს და დავარქმევ hello delegate 2-ს. ამას გადავცემ ტექსტს, მეორეს გადავცემ ტექსტს from C# და ნუ მოდი ესენი შევაერთოთ ერთმანეთს, შევაწებოთ, ხო? ნუ შევქმნათ რაღაცა hello delegate, რაღაცა ახალი ტიპი, რომელსაც ერქვა hello delegate 3 და ეს hello delegate 3 უდრიდეს hello delegate 1-ს plus hello delegate 2. და ეს მესამე დელეგატი გამოვიძახოთ, დავსვათ ფრჩხილები და გავუშვათ კონსოლი. დავინახავთ, რომ დაიწერება hello from C#. ნუ ესენი შევაწებეთ ერთმანეთში, ეს ორი ტექსტი, ხო? და ესეც შეიძლება რომ გავაკეთოთ. ნუ ეს თემიდან ცოტა გადახვევაა, მაგრამ დელეგატები ესეც მუშაობენ. ხო, ნუ მოდი დღეს დავასრულოთ ამ თემაზე საუბარი, შემდეგში გავაგრძელებ
იგივე თემას დღეს ვისწავლეთ, თუ როგორ უნდა გამოვიყენოთ ლამბდა, როგორ უნდა ჩავწეროთ ანონიმური მეთოდი ლამბდა ოპერატორის გამოყენებით და რას გვაძლევს და როგორ გამოიყურება იგი. იმედია ყველაფერი გაიგეთ და შემდეგ ლექციაში იგივე თემაზე დავრჩები, ისევ ლამბდაზე ვისაუბრებ. ოღონდ უფრო გამოყენებით თვალსაზრისით გავაკეთებ ამას და ამ ლამბდას გამოვიყენებ account class-ის მაგალითზე, რომელიც ჩვენ შევქმნით ჯერ კიდევ პირველ ლექციაში, როდესაც საუბრობდით დელეგატებზე. ანუ ამის წინა და არა და იმის წინა ლექციაში. წინის წინა ლექციაში ჩვენ შევქმნით account class-ი, რომელიც ასე ვთქვათ, ამუშავებდა რაღაც საბანკო სისტემის პირობას და ქონდა რაღაცა ფუნქციონალი, ხო? იმ მაგალითის განვიხილავ შემდეგ გაკვეთილზე, ოღონდ უკვე აი ეს ანონიმური ფუნქციების და ლამბდას ჭრილში. დღეს დაგემშვიდობებით, მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის და გისურვებთ წარმატებებს.